სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე უკვე მეორე დღეა აჭარაში იმყოფება. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარი დღეს დაბა ხიჭაურში არსებულ წმინდა ტბელა ბუსერიძის სახელობის უნივერსიტეტს ეწვია. კათოლიკოს პატრიარქს უმაღლეს სასწავლებელში პროფესორ მასწავლებლები, სტუდენტები და სხვა მოწვეული სტუმრები დახვდნენ. საქართველოს ეკლესიის საჭეთმყოფელი მათ დიდი სიყვარულით შეხვდა და აღნიშნა, რომ აჭარაში ჩასვლა მისთვის უდიდესი სიხარულია. კათოლიკოს პატრიარქმა შეკრებილნი დალოცა და მათთან ეროვნული ტრადიციების განმტკიცებაზე ისაუბრა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უმაღლეს სასწავლებელსაც უკრეთ წმინდა სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხატი უსახსოვრა. სხალთელ მთავარ ეპისკოპოს სპირიდონს კი ხულოში მცხოვრების სოციალურად დაუცველი მოსახლეობის დასახმარებლად 5000 ევრო გადასცა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავრის ლოცვა-კურთხევით თანხა გადაეცემა ყველა გაჭირვებულ ოჯახს განურჩევლად მათი სარწმუნოებისა. ძალიან მეური მიფიქრია, ვინ არ ჩვენ ქართველები. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენში ძლიერი გენია შოთასი, დავით აღმაშენებელის, თამარის და სხვათა დიდებულთა. მაგრამ ეს გენი უნდა გამოგვწყინდეს, გამოვლინდეს და ეს გამოვლინება მე ვნახე გუშინ და დღეს აქ ხულოში. მე მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ მეუფე სპირიდონს ეს ამაღლება, ეს უმაღლესი ჯილდო, მთავარეპისკოპოსობა. მე მინდა მოგილოცო თქვენ და მე მინდა გამოთქვა ჩემი დიდი გაოცება, როგორ შეძელით ამ მოკლე ხანში ამდენის გაკეთება. მე ერთი რამ უნდა გირჩიოთ, არანდროს არ დაკმაყოფილდეთ მიღწეულით. აუცილებლად უნდა იფიქროთ მომავალზე, წინსვლაზე, პროგრესზე. მე მახსოვდება, მაგონდება ჩემი დენის დარიგება. ის ამბობდა, რომ არანდროს არ უნდა შეურიგდეთ გაჭირვებას, არანდროს არ უნდა იფიქროთ ის, რომ მეტი გზა არ არის, რომ შეხარ ჩირში, ანუ შენს წინაშე კედელია. კედელი არ არსებობს, არ ჩიხი არსებობს. ადამიანმა თუ გამოავლინა თავისი ნიჭი და ქართველი ხალხი ყველა ნიჭიერია, ის აუცილებლად ნახავს მომავალს, დაინახავს ბედნიერ მომავალს. მე მინდა დაგლოცოთ, მე მინდა უპირველეს ყოვლისა დავლოცო ჩემი მადლობები და მე დასრულებული ვარ, რომ მალე დადგება კიდევ ისეთი ბედნიერი დღეები, როცა ახალი ნათლულები მეყოლება. ამინ, ამინ.
მე დიდი სიყვარულით ვაცავ პროფესორ მასწავლებლებს და სტუდენტებს. მე გაოცებული ვარ ჩვენი წარმატებით და ნიშნა ჩვენი დიდი სიყვარულისა. მე მინდა უნივერსიტეტს გადავსცე წმინდა სპირიდონის ხატი. ასევე მე მინდა ხულოს რაიონის გაჭირებული ოჯახებისთვის გადავსცე მეუფე სპირიდონს 5000 ევრო, რომ დაეთმოს. და მე მინდა უთხრა მას, რომ ეს დახმარება უნდა დაურიგოს არა მარტო ქრისტიანებს, არამედ მუსულმანებს, ყველას, ვისაც უჭირს, ყველა ჩვენი შვილებია. დალოცვილი და გახარებული იყავი ჩვენთან არს მეტი. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, განსაკუთრებით ხაზს გაუსვან მნიშვნელოვანი დღეებია, იმიტომ რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ჩამოვრძანდა აჭარაში, არის საყოველთაო ნათლობა, სხვადასხვა ღონისძიებები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემის აზრით და ძალიან დიდი პატივია პირადად ჩემი მონაწილეობა ამ ღონისძიებებში, იქ სადაც ჩვენი ქვეყნის კათოლიკოს პატრიარქი იმყოფება. მე გარდა უწმინდესთან ერთად ღონისძიებებში მონაწილეობისა შევხვდები ასევე ადგილობრივ მოსახლეობას, რომელთანაც მექნება საუბარი იმ პროექტებზე და პროგრამებზე, რომელსაც ჩვენი სამინისტრო ახორციელებს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. გარდა ამისა, მინდა მოვისმინო მოსახლეობისგან ინფორმაცია ადგილზე არსებული მდგომარეობისა და საჭიროებების შესახებ, რათა ეს ყველაფერი გადავამუშავოთ და გავითვალისწინოთ სამომავლო საქმიანობის გეგმაში. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი შეხვდა აბუ სერძე ტველის სახელობის უნივერსიტეტის სტუდენტებს, ინტელიგენციას, საზოგადოებას. პატრიარქი საპატივცემლოდ გაემართა ადგილობრივი ანსამბლების კონცერტი. ფიქრობ, რომ იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა, რომელზედაც უამრავი ადამიანი მოვიდა და ეს სტუმრობა გახლავთ ისტორიული აჭარისათვის და განსაკუთრებით მთიანი აჭარისათვის. დაბახი ჭაურში წმინდა ტბელ აბუსელიძის სახელობის უნივერსიტეტი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევითა და სხალთელი მთავარეპისკოპოსი სპირიდონის ძალისხმევით 2009 წელს გაიხსნა. მრავალპროფილიანი უმაღლესი სასწავლებელი ინფრასტრუქტურითა და შესაბამისი მატერიალური ბაზით სტუდენტებს აკადემიური განათლების მიღების საშუალებასა და ფუნდამენტური სამეცნიერო კვლევითი საქმიანობის წარმართვაში ეხმარება. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ უნივერსიტეტში აჭარის მაღალმთიანი რაიონი ნების სტუდენტობა უფასოდ ირიცხება. უნივერსიტეტის გახსნას ადგილობრივი მოსახლეობა 4 წლის წინ დიდი სიხარულით შეხვდა. როგორც ცნობილია, წლების განმავლობაში ახალგაზრდების ნაწილი განათლების მისაღებად მუსლიმურ ქვეყნებში მიდიოდა. იქ კი არც თუ იშვიათად ისტორიასა და სარწმუნოებაზე გაყალბებული შეხედულებების თავსმოხვევის მცდელობა ხდებოდა. უცხო გარემო ხშირად როგორც ეროვნული ფასეულობების, ასევე მათი სარწმუნოებრივი ცნობიერების შეცვლას საფრთხის წინაშე აყენებდა. შეხვედრის ფარგლებში უმაღლეს სასწავლებელში კონცერტიც გაიმართა. საღამოში მონაწილეობა ადგილობრივმა ფოლკლორულმა ანსამბლებმა მიიღეს. ხვალ კი კათოლიკოს პატრიარქს ბათუმში ელოდებიან. ბათუმის უნივერსიტეტში დაგეგმილია კონფერენციის გახსნა, შემდეგ კი ბათუმის საკათედრო ტაძარში მასობრივი ნათლობა ჩატარდება.